მოგესალმებით ლაივ პრესის სტუდიიდან, მე ვარ ჟურნალისტი თამარ ზანთარაია. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ საბჭოთა რეპრესიებზე. ჩვენი გადაცემის სტუმარი არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისის კოორდინატორი არჩილ თოდვა. ის აქტიურად იკვლევს 1924 წლის აჯანყების შესახებ ცნობებს და ასევე ეკონტაქტება საბჭოთა პერიოდში რეპრესირებულთა ოჯახის შთამომავლებს. არჩილ, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მინდა გკითხო 1924 წლის აჯანყებაზე არაერთი ისტორიული ცნობა გვაქვს ამ თარიღთან დაკავშირებით, თუმცა საბჭოთა პერიოდში ყალბდებოდა ისტორია, განსაკუთრებით ასეთი თარიღების და მოვლენების შესახებ, რამდენად არის სრულყოფილი სურათი, რაც ჩვენ გაგვაჩნია დღეს ამ აჯანყებასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო თემაზე გვიწევს დღეს საუბარი. რაც შეეხება 1924 წლის აჯანყებას, ბოლო პერიოდში საკმაოდ სრულყოფილი დოკუმენტაცია არსებობს და მასალები, განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ ზუგდიელი ისტორიკოსის ლევან ჯიქიას წვლილი ამ კუთხით, რომელმაც სადოქტორო დისერტაციაც ამ თემაზე დაიცვა და ფაქტობრივად მისმა ნაშრომმა და კვლევამ ჩვენ მოგცა ფაქტობრივად სრულყოფილი სურათი იმის შესახებ თუ როგორ წარიმართა 1924 წლის აჯანყების მოსამზადებელი პერიოდი და უშუალოდ აჯანყება შემდგომ დასავლეთ საქართველოში, მათ შორის ზუგდიდისა და სენაკის მარზრებში, სამეგრელოს რეგიონშიც, იმიტომ რომ ამ რეგიონშიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კერა იყო ანტისაბჭოთა აჯანყების, რომელიც მართალია სამწუხაროდ დამარცხებით მარცხით დამთავრდა, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი იყო იმ დროინდელი საბჭოთა საოკუპაციო ხელისუფლებისთვის, ანუ სიგნალი იმისა, რომ ქართული საზოგადოება, თითქმის ყველაფენა ქართული საზოგადოების ყოფილი თავადები, აზნაურები, გლეხები, მასწავლებლები და ასე შემდგომ არ იყვნენ შეგუებულები საბჭოთა ოკუპაციას, საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვას და ისინი ცდილობდნენ ყველანაირი მეთოდით, მათ შორის სამხედრო გზითაც ეს თავისუფლება დაებრუნებინათ. ვინ არიან ის ადამიანები, ვინც სამეგრელოდან იყვნენ ჩართული ამ პროცესებში და რამდენად შეიძლება ითქვას, რომ სამეგრელოს განსაკუთრებით სახალხო სამეგრელოში განსაკუთრებით სახალხო ფორმა მიეცა. ამას ჯერ კიდევ ნოე ჟორდანი აღნიშნავდა ამას მის ნაშრომში. აჯანყების მეთაური სამეგრელოში იყო დავით ხეიძე, რომელიც მთლიანად რეგიონის მასშტაბით ხელმძღვანელობდა ანტისაბჭოთა აჯანყებას. მას რა თქმა უნდა ლიდერები ძალიან ბევრი ყავდა, მათ შორის დავით ხეიძესთან ერთად გამორჩეული ლიდერი იყო სტატელატარიაც, რომელიც შემდგომ უკვე საბჭოთა რეპრესიების მსხვერპლი გახდა. მაშინ გავრცელდა ესეთი მითი, რომ ამ აჯანყებაში მარტო თავადაზნაურები და სასმუხდლები მონაწილეობდნენ, თუმცა რეალურად აჯანყების მონაწილე იყო საზოგადოების ყველაფერი, როგორც აღნიშნე, მათ შორის გლეხებიც, მასწავლებლებიც, ხელოსნებიც, ჩვეულებრივი ადამიანები, ანუ ყველა ფენის წარმომადგენელი იღებდა ამ აჯანყებაში მონაწილეობას. რამდენიმე მნიშვნელოვანი მიზეზით იყო ეს აჯანყება განპირობებული. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი რა თქმა უნდა იყო ის, რომ ქვეყანამ დაკარგა დამოუკიდებლობა და იგი ხელახლა მოექცა რუსული ოკუპაციის ქვეშ, ამას მოყვა საკმაოდ მძიმე რეპრესიები. ძალიან მნიშვნელოვანი თავისუფლებები შეზღუდვა ადამიანებისთვის, მაგალითად 1924 წლის აჯანყების ერთ-ერთი მეთაურის სტატელატარიას სასამართლოზე წარმოთქმულ სიტყვას თუ გავიხსენებთ, იგი საუბრობს იმ წმინდა პრაქტიკულ მიზეზებზე, თუ რატომ აჯანყდნენ ადამიანები და ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზად ეს ადამიანი ასახელებს იმას, რომ თუ კი დაუშვათ დამოუკიდებლობის პერიოდში ადამიანებს ჰქონდათ არჩევანის თავისუფლება და ისინი ადგილობრივ ხელისუფლებას ირჩევდნენ, იმას ვინც უნდათ რომ ყოფილიყო ადგილობრივ თვითმმართველობაში იმ დროინდელ მაზრებში ხელისუფლების სათავეში, იგი იხსენებს, რომ საბჭოთა ოკუპაციის შემდგომ ეს არჩევნები გაუქმდა და ადგილობრივ მოსახლეობას საერთოდ არავინ არაფერს არ ეკითხებოდა. გარდა იმისა, რომ ქვეყანამ დამოუკიდებლობა დაკარგა, მეორე მხრივ შეიზღუდა მთელი რიგი თავისუფლებები, მათ შორის არჩევანის თავისუფლება. მეორე მიზეზი აჯანყების სტატელატარიას მოყავს ის, რომ ადამიანებს ეკონომიკური თავისუფლება შეეზღუდათ საბჭოთა ოკუპაციის შემდგომ. იგი იხსენებს, რომ თუკი სამეგრელოში მაცხოვრებელი ადამიანების ძირითადი შემოსავლის წყარო იყო დავუშვათ სოფლის მეურნეობის პროდუქტების რეალიზაცია, დავუშვათ სიმინდის მარცვლეულის რეალიზაცია და ასე შემდგომ, იგი იხსენებს, რომ საბჭოთა ოკუპაციის შემდგომ ეს ვაჭრობები საერთოდ გაუქმდა. უამრავ ადამიანს ჩამოართვეს ქონება, აკრძალეს დაუშვათ ისეთი თავისუფალი ვაჭრობა, თავისუფალი ეკონომიკური ურთიერთობები, საბოლოოდ ამან გაუარეს ადამიანთა მდგომარეობა და ამისად კიდევ ერთი მიზეზი მიეცათ მათ იმისთვის, რომ აჯანყებულები იყვნენ საბჭოთა საოკუპაციო ხელისუფლების წინააღმდეგ და კიდევ ერთ საინტერესო მიზეზად ასახელებს დაუშვათ იგი სარკინიგზო ქსელების მოშლა სამეგრელოს რამდენიმე რეგიონში. იგი ამბობდა, რომ ეს სარკინიგზო ქსელები თავის დროზე ამ მოქალაქეებმა საკუთარი სახსრებით ააშენეს იმისთვის, რომ მათ გაადვილებოდათ ზოგადად ცხოვრება, თუმცა
საოკუპაციო ხელისუფლების დამყარების შემდგომ მათი საქმიანობა შეჩერდა, შეწყდა, გაფუჭდა მთელი რიგი ინფრასტრუქტურა და სწორედ ამიტომაც აჯანყდნენ. ანუ ერთი მხრივ პრობლემა იყო ის, რომ ქვეყანამ დაკარგა რა თქმა უნდა დამოუკიდებლობა და მეორე მხრივ ის, რომ ამ დამოუკიდებლობის დაკარგვას მოყვა მთელი რიგი თავისუფლებების შეზღუდვა, როგორც არჩევანის თავისუფლების, ეკონომიკური თავისუფლების და ასე შემდგომ. რამაც გადამწყვეტი როლი ითამაშა რა თქმა უნდა და ეს თეთრად ამ თავის სასამართლო სიტყვაში იხსენებს იმასაც, რომ აჯანყების მეთაურები იყვნენ ჩვეულებრივი ადამიანები, ვისაც ესეთი ყოველდღიური მარტივი ცხოვრებით იყვნენ დაკავებულები, თუმცა საბჭოთა საოკუპაციო ხელისუფლებამ ეს პრობლემები მათ რა თქმა უნდა შეექმნა და ისინი იძულებული გახდნენ, რომ მოეწყოთ სამხედრო აჯანყება ქვეყნის გათავისუფლების მიზნით. ეს სტატე ლატარია ახსენე შენახლა და სწორედ ამ ადამიანზე, ანუ ზუგდიდის მაზრაში აჯანყების ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო ეს ადამიანი და სწორედ მასზე გაამახვილა ყურადღება და სასამართლო პროცესზე მის ბოლო სიტყვაზე ფოთში გამართულ დისკუსიაზე, რომელიც სწორედ ამ საბჭოთა რეპრესიებს მიეძღვნა. რატომ შეარჩიეს სწორედ ეს დოკუმენტი იმ მრავალრიცხოვანი ცნობებიდან დათქვა? ეს დოკუმენტი საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ იგი ამ აჯანყების მიზეზებს ხსნის ძალიან პრაქტიკული პრობლემებიდან გამომდინარე და მეორე მხრივ იქიდან, რომ ეს ადამიანი იყო ჩვეულებრივი საზოგადოების წარმომადგენელი და ძალიან საინტერესო გახლავთ ის, რომ იგი აჯანყების მერე გარკვეული პერიოდი იმალებოდა და იგი თავისნებით ჩაბარდა იმდროინდელ საოკუპაციო რეჟიმს და მას არ უცდია, რომ დაუშვათ თავი დაეხსნა ამ რაღაცა პატიმრობიდან, მან გაეზიარა იმ ადამიანთა ბედი, ვინც მასთან ერთად იბრძოდა. საბოლოო ჯამში იგი დააპატიმრეს, შემდგომ უკვე გაათავისუფლეს, თუმცა წლების მანძილზე იდევნებოდა საოკუპაციო რეჟიმის მიერ და საბოლოო ჯამში 1937 წელს დახვრიტეს სხვა ძალიან ბევრი ჩვენს თანამოქალაქესთან ერთად. არჩილ, რა ცნობები გვაქვს დახვრეტილების შესახებ, გადასახლებულების შესახებ? არქივში ინახება ხო ეს სიები, თუმცა სიებზეც რამდენად სრულყოფილია ეს და სამეგრელოზე რო გავამახვილოთ. კი ბატონო, სრულყოფილი სიები არსებობს დაუშვათ იმ ადამიანთა შესახებ, ვინც დაიხვრიტნენ 1924 წლის აჯანყების შემდგომ, 100-ზე მეტი ადამიანი დაიხვრიტა სენაკის მაზრაში, დაახლოებით 40 ადამიანი დაიხვრიტეს ზუგდიდის მაზრაში, ფოთში 12 ადამიანი დაიხვრიტეს და ახლობით ჩხოროწყუში დაიხვრიტნენ მაშინ აჯანყების მონაწილეებისთვის ადამიანები. ძალიან ბევრი ადამიანი იქნა დაპატიმრებული, ნაწილს ქონება ჩამოერთვა, კონფისკაცია მოხდა მათი ქონების, თუმცა ეს სრულყოფილი რა თქმა უნდა ვერ იქნება, იმიტომ რომ ეს რეპრესიები არ ყოფილა რაღაც ერთჯერადი მოვლენა, იგი დაიწყო 20-იან წლებში და წლების განმავლობაში გრძელდებოდა და მან განსაკუთრებით მასშტაბური სახე რა თქმა უნდა 30-იან წლებში შეიძინა დიდი ტერორის დროს. დღეს არის ხელმისაწვდომი ინფორმაცია გაზრდებული სტალინური სიებით დასხვრეტილი ადამიანების შესახებ, თუმცა რა თქმა უნდა გაცილებით უფრო მეტი გახდა იმდროინდელი საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმის რეპრესიების მსხვერპლი, ვიდრე დაუშვათ ეს ამ რაღაც ოფიციალურ დოკუმენტებში, მაგალითად ერთი ადამიანზე შეიძლება ვისაუბროთ. ესეთი ცნობილი ფემინისტი მოღვაწე ყავდა ჩვენ სამეგრელოში, ნოტიო ლოლუა, ეს არის ცნობილი მომღერლის სუკუ ლოლუას და რომელიც ქვალონში დაიბადა, შემდგომ მისი ოჯახი გადავიდა ფოთში საცხოვრებლად და იგი იყო ერთ-ერთი პირველი პროფესიული სასწავლებლის დამაარსებელი იმდროინდელ საქართველოში, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო ეს პროფესიული სასწავლებელი იმ თვალსაზრისით, რომ თუკი მაშინ ეს მეფის რუსეთის დროს ხდება, მისი ცარისტული რუსეთი ცდილობდა, რომ აეკრძალა ქართულად სწავლება და დაუშვათ სამეგრელოში დასაშვები იყო სწავლება მხოლოდ მეგრულ და ქართულ ენებზე, მის სასწავლებელში ქალები განათლებას ღებულობდნენ ქართულ ენაზე, ისინი პროფესიულ ცოდნასთან ერთად ეუფლებოდნენ ისტორიას, ღვთისმეტყველებას, დაუშვათ სხვადასხვა მეცნიერებებს და ეს ადამიანი მუდმივად განიცდიდა დევნას, არა მხოლოდ მეფის რუსეთის დროს, არამედ უკვე შემდგომ საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმის დროს, აი მაგალითად ერთ-ერთი ბრალი, რაც მას წაუყენეს, იყო რომ იგი ცდილობდა ქალთა თავისუფალი აღზრდის პრინციპების გავრცელებას და სეპარატიზმის გაღვივებას. მას თავის დროზე ჩამოართვეს დიპლომი, რის გამოც მის სასწავლებელს პრობლემა შეექმნა და ეს სასწავლებელი, რომელიც საკმაოდ წარმატებული იყო და ძალიან ბევრი მასალაც არის შემორჩენილი ამ სასწავლებლის შესახებ. 1921 წლის საბჭოთა ოკუპაციის შემდგომ რა თქმა უნდა გაუქმდა სამწუხაროდ და მის ადგილას გაიხსნა საქალაქო საფაბრიკო სკოლა. საინტერესო იცით რა არის, რომ თუ ეს ქალბატონი წლების განმავლობაში იყო პრესის ყურადღების ქვეშ და მისზე ქვეყნდებოდა ძალიან ბევრი პოზიტიური ინფორმაცია. 1921 წლის შემდგომ იგი არ დაუხრეტიათ, არ გადაუსახლებიათ, თუმცა მასზე თითქმის არ მოიპოვება ინფორმაცია და იგი ღრმად მოხუცია 1958 წელს
გარდაეცვალა. თუმცა საინტერესო გახლავთ რა, რომ მას მისი მოღვაწეობის პირველ ნახევარში ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი როლი მიუძღვის ფემინისტური ღირებულებების გავრცელებაში და ასე შემდგომ, თუმცა 21 წლის ოკუპაცია მისი ეს საქმიანობა სამუდამოდ შეაჩერა და ჩვენ თითქმის არ აგვაქვს დღეს ინფორმაცია ამ ძალიან საინტერესო შთამომავლები რა თქმა უნდა არიან, თუმცა უშუალოდ ამ ქალბატონზე ინფორმაცია წყდება 21 წლიდან და 58 წელს იგი ღრმად მოხუცი გარდაიცვალა. ანუ ამით მის თქმა მინდა რომ საბჭოთა ოკუპაცია არ იყო მხოლოდ ის რომ მათ დაუშვათ ქვეყნის დამოუკიდებლობა გააუქმეს და კიდევ ერთხელ დამყარდა რუსული საოკუპაციო რეჟიმი ჩვენს ქვეყანაში, მათ შეზღუდეს, შეაფერხეს მთელ რიგ სფეროებში ჩვენი ქვეყნის განვითარება. აი დღეს მაგალითად მოქმედი ჩვენი ხელისუფლება მუშაობს დეცენტრალიზაციის სტრატეგიაზე და დიდი მსჯელობა და დისკუსიები მიმდინარეობს იმის შესახებ თუ როგორი თვითმმართველობა უნდა გქონდეს ჩვენ საქართველოში. ჩვენ პირველი რესპუბლიკის პირობებში გქონდა საკმაოდ წარმატებული მოდელი ადგილობრივი თვითმმართველობის, ყავდა სამაზრო ერობის გამგეობები, რომელსაც ირჩევდა მოსახლეობა და აი მაგალითად პრესაში იმდროინდელ ვრცელდებოდა სენაკის სამაზრო ერობის გამგეობა, ავრცელებდა განცხადებას რომ სენაკის სამაზრო ერობა იეძებს მოსამართლეს და რომ სენაკის სამაზრო ერობის წარმომადგენლები ირჩევდნენ ამ მოსამართლეს, ასევე უნდა წარმოედგინა კანდიდატს და ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი უნდა ყოფილიყო, რომ მას კარგად უნდა სწავლობდა ქართული ენა. დღეს ვიცით რა პრობლემაა დაუშვათ სასამართლო სისტემაში და მაშინ ადგილობრივი თვითმმართველობის ერთ-ერთ კომპეტენციას წარმოადგენდა, რომ მას სამოსამართლეების შეერჩია. აი ძალიან საინტერესოა დაუშვათ სენაკის სამაზრო ერობის მიმართვა იმ დროინდელი ხელისუფლებისადმი, რომ ისინი ამბობენ, რომ ჩვენ კი გვაქვს ძალიან ბევრი უფლებამოსილება განსახორციელებლად, თუმცა არ ყოფნის ამისთვის ფინანსური რესურსები და მაშინ 100 წლის წინ ეს ადამიანები ითხოვდნენ ეფექტურ ფისკალურ დეცენტრალიზაციას, ანუ მსჯელობდნენ იმ პრობლემაზე ძალიან აქტიურად, რა პრობლემაც დღემდე არ არის საქართველოში გადაწყვეტილი 100 წლის შემდეგაც. ანუ ამ ტიპის ბოროტებები მოიტანა საბჭოთა რეჟიმმა, რომ შეაფერხა და ამოხრუჭა ქვეყნის განვითარება და დღეს ჩვენ ფაქტობრივად ძალიან ბევრ სფეროში თავიდან ნულიდან გვიწყებს ყველაფრის დაწყება. არჩილ, შენ შეეხე პრაქტიკულად 24 წლამდე არსებულ იმ მნიშვნელოვან თარიღებს, რამაც გამოიწვია სწორედ ეს აჯანყება. 1918 წელი, 1919 წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო. როცა უკვე დამოუკიდებლობის აქტი იქნა მიღებული, შემდეგ შეიკრიბა დამფუძნებელი კრება პირველი რესპუბლიკის და საინტერესოა სამეგრელოდან როგორ იყო წარმოდგენილი კრების წევრები და რამდენი დიდი როლი შევიტანეთ ამ საქმეშიც. კი ბატონო, ძალიან საინტერესო იყო ზოგადად დამფუძნებელი კრება, იმ პირველი პარლამენტი საინტერესო იყო თვალსაზრისით, რომ დაუშვათ საქართველოს იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, სადაც თანაბრადი უზრუნველყოფილი იყო ქალისა და მამაკაცის არჩევანის თავისუფლება. ერთ-ერთი პირველი ქვეყანა ვიყავით, სადაც ქალთა წარმომადგენლობა პარლამენტში უზრუნველყოფილი იყო, მათ შორის იყვნენ წარმოადგენლები ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლებიც. ამ კუთხითაც იყო საინტერესო და რა თქმა უნდა სამეგრელოსაც ყავდა ძალიან ბევრი წარმომადგენელი იმ დროინდელ პარლამენტში. მაგალითად ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი იყო ალექსანდრე ჩიქავა, რომელიც 1919 წელს გახდა დამფუძნებელი კრების წევრი, იყო იგი სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრი. დამოუკიდებლობის აქტის ერთ-ერთი ხელმომწერიც, თუმცა ძალიან ბევრი სხვა ადამიანის მსგავსად ეს ადამიანიც საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმის მსხვერპლი გახდა. იგი 21 წლის ოკუპაციის შემდგომ ჩაერთო წინააღმდეგობის მოძრაობაში და პატიმრეს 1924 წლის აპრილში და იმავე წლის აგვისტოში სხვა თანამოაზრეებთან ერთად დახვრიტეს სამწუხაროდ. ერთ-ერთი ხელმომწერი იყო რა თქმა უნდა სპირიდონ კედიაც, რომელიც წარმოშობით იყო ზუგდიდელი, იყო დამფუძნებელი კრების წევრიც, ის არ დაუხრეტია, თუმცა იძულებული გახდა წასულიყო ემიგრაციაში. დაუშვათ ესეთი თვალსაჩინო წარმომადგენელი იყო იმ დროინდელი დამფუძნებელი კრების, ასევე დიომიდე თოფურიძე, რომელიც ზუგდიდის მაზრის დღევანდელი ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ხეთაში დაიბადა. იგი ახალგაზრდა ასაკიდანვე ეწეოდა დაუშვათ საქმიანობას, რომლის მიზანიც ქართული სახელმწიფოებრიობის პოპულარიზაცია და ქვეყნის დამოუკიდებლობა იყო. იგი 1918 წელს აირჩიეს თბილისის საბჭოს ხმოსნად, 19 წლის 12 მარტს რა თქმა უნდა იქნა არჩეული საქართველოს დამფუძნებელი კრების წევრად, იყო საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარე და გარშე საქმეთა კომისიის წევრი და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა რომ ეს ადამიანი იყო ქუთაისის მერი და ძალიან თავის პირად ფინანსურ რესურსებსაც კი ახმარდა ამ ქალაქის აღორძინებას. მას ყავდა გერმანელი მეუღლე, საკმაოდ მდიდარი ფინანსური შესაძლებლობები და სწორედ მის ამ რესურსებს იყენებდა იმისთვის რომ ქუთაისი ყოფილიყო უკეთესი ქალაქი. ძალიან საინტერესოა რომ აი დავუშვათ
ჩვენ ყავდა ასევე ძალიან საინტერესო წარმომადგენელი ვასილ ნოდიაც. ეს ადამიანი 1891 წელს დაიბადა ქალაქ ფოთში. იგი იყო სოციალ-დემოკრატიული პარტიის ეგრეთ წოდებული მენშევიკების ფრთის წევრი და 1919 წელს ადამიანის არჩეული იქნა საქართველოს დამფუძნებელი კრების წევრად. იგი ძალიან აქტიურ მონაწილეობას ღებულობდა თუნდაც 1924 წლის აჯანყების მომზადებაში. იგი 23 წელს თავშოთ ფარულად გაიგზავნა ევროპაში იმისთვის რომ შეესწავლა თუ რა სიტუაცია იყო იმდროინდელ დასავლეთ ევროპის ქვეყნებში და რამდენად ჰქონდათ შანსი აჯანყებულებს რომ ევროპის ქვეყნებისაგანაც მიეღოთ დახმარება. იგი 25 დაბრუნდა მალევე საქართველოში 24 წლის 25 ივლისს დააპატიმრეს და დახვრიტეს რუსეთის ტერიტორიაზე სადღაც სუზდალის პროვინციაში. საინტერესოა დაბრუნდა ეს ადამიანი მაშინ როცა დარწმუნებული ვარ. კი, დაბრუნდა იმისთვის რომ იგი ერთ-ერთი ადამიანი იყო მათ შორის ვინც ამზადებდა ანტისაბჭოთა ოკუპაციას საქართველოში. ზოგადად დამფუძნებელი კრების წევრებიც და მათ შორის ადგილობრივი პოლიტიკური ლიდერებიც ვინც იყო ძალიან საინტერესოა რომ მათ მნიშვნელოვან ნაწილს ჰქონდათ ევროპული განათლება მიღებული, დასავლური განათლება მიღებული და ისინი სწორედ დასავლური ევროპული სახელმწიფოს აშენებას ცდილობდნენ. ეს დასტურიც ალბათ არის 1921 წლის კონსტიტუცია. კონსტიტუციაც, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და კარგი კონსტიტუცია იყო იმ დროინდელ ევროპაში და ისინი დავუშვათ მიყვებოდნენ თუნდაც ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთ მოწოდებას რომ ჩემ გჭირდება ევროპული განათლება თანამედროვე საქართველოში და რომ ქართული სახელმწიფო სწორედ ევროპის გზას უნდა დაადგეს. ესეთი საინტერესო მოღვაწე იყო მაგალითად იოსებ სალაყაია, რომელიც სენაკის მაზრის სოფელ თეკლაჩში დაიბადა 1891 წელს. მან დაწყებით განათლება მიიღო საქართველოში და შემდგომ უკვე სწავლა განაგრძო ბელგიაში, ლიეჟის ელექტროტექნიკის ინსტიტუტში ისწავლა ამ ადამიანმა. იგი იყო დამფუძნებელი კრების არჩეული წევრი სოციალ-დემოკრატიული პარტიის სიიდან, იყო საფინანსო საბიუჯეტო და გარეშე საქმეთა კომისიის წევრი და იგი იყო სენაკის მაზრის ერობის გამგეობის არჩეული თავმჯდომარე. საინტერესოა ის რომ პირველი სამაზრო ერობა სწორედ სენაკში იქნა არჩეული. საბჭოთა ოკუპაციის შემდგომ იგი იძულებული გახდა წასულიყო ემიგრაციაში, იმიტომ რომ პოლიტიკური თვალსაზრისით იდონებოდა. იგი წლების განმავლობაში ცხოვრობდა პოლონეთში, ვარშავაში, იყო საქართველოს დევნილი დემოკრატიული რესპუბლიკის წარმომადგენელი ვარშავაში. 1940 წელს ეს ადამიანი მიავლინეს საფრანგეთში მყოფ პოლონეთის დევნილ მთავრობასთან, იმიტომ რომ ვიცით რომ პოლონეთს უკვე ნაცისტური გერმანია დაესხა თავს. და მან უარი თქვა წასულიყო უკვე ინგლისში ემიგრაციაში პოლონეთის დევნილ მთავრობასთან ერთად იგი დარჩა საფრანგეთში და საკმაოდ ტრაგიკულად დაასრულა სიცოცხლე თვითმკვლელობით 1948 წელს და მისი ნეშტი უკვე დასვენებულია ლევილის ქართველთა სასაფლაოზე. ჩვენ ყავდა რა თქმა უნდა ესეთი ადამიანებიც დავუშვათ რომელთა შესახებ ძალიან წირად არის შემონახული ინფორმაცია. ის კი არა მათი ფოტომასალაც არ არსებობს. ესეთია მაგალითად იოსებ სალაყაია, იოსებ კვარაცხელია ბოდიში, რომელიც იყო დამფუძნებელი კრების წევრი. იგი ზუგდიდის მაზრის სოფელ წალენჯიხეში დაიბადა, ანუ წალენჯიხე მაშინ შედიოდა ზუგდიდის მაზრის შემადგენლობაში. 1893 წელს დაიბადა ეს ადამიანი. იგი წლების განმავლობაში ეწეოდა ეგრეთ წოდებულ არალეგალურ საქმიანობას, ანუ მეფის რუსეთის წინააღმდეგ. ძალიან ბევრჯერ იყო დააკავებული საკუთარი პოლიტიკური საქმიანობის გამო. და იგი 1919 წელს არჩეული იქნა საქართველოს დამფუძნებელი კრების წევრად სოციალ-დემოკრატიული პარტიის სიით. საბჭოთა ოკუპაციის შემდგომ აქტიურად იყო ჩართული წინააღმდეგობის მოძრაობაში, დააპატიმრეს 1921 წელსვე, თუმცა მალევე გაანთავისუფლეს და 24 წლის აჯანყების დროს იგი იყო ზუგდიდი წალენჯიხის მიმართულების ერთ-ერთი მეთაური. თუმცა საინტერესო არის ის, რომ აჯანყების შემდგომ მის შესახებ ინფორმაცია ჩვენ აღარ ვიცით, ანუ არ ვიცით თუ რა ბედი ეწეა ამ ადამიანს, სავარაუდოდ ან სამხედრო შეტაკებების დროს დაიღუპა, ან დახვრიტეს, იმიტომ რომ არ ვიცით ინფორმაცია როგორც სხვა ადამიანებს ძალიან ბევრს. მის შესახებ რაღაცა ტიპის ბიოგრაფიული მონაცემები არ მოიპოვება ხო ესეთი პრობლემა. ეს ადამიანები ბუნებრივია, არ არის სამწუხაროდ არ არის გასაკვირი რატომაც იდევნებოდნენ, იმიტომ რომ აქტიურად პოლიტიკური ფიგურები იყვნენ, თუმცა იდევნებოდნენ გლეხებიც, მათაც არ არის ცნობები და შთამომავლებსაც კი არ მოეპოვება. ჩვენ როცა ვიზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, მათი უმრავლესობა არ იყო რაღაცა თავადაზნაურთა წრის წარმომადგენლები, იყვნენ ჩვეულებრივი მოქალაქეები, ეგრეთ წოდებული გლეხების წარმომადგენლებიც, მაგალითად ეგეთი იყო მუხრან ხოჭოლავაც. და ევროპული ღირებულებების მატარებელი და რაც თავია ძალიან ბევრ მათგანს ჰქონდა სწორედ დასავლური განათლება
განათლება მიღებული და ისინი ცდილობდნენ დასავლური ევროპული სახელმწიფოს მშენებლობას. ანუ მათ ჰქონდათ რა თქმა უნდა პირველ რიგში გაცნობიერებული რომ საქართველოს ერთადერთი გზა იყო მაშინ ევროპასთან ინტეგრაციაში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ესეთი სამწუხარო გამოცდილება რომ დაწყებული მე-19 საუკუნის დასაწყისიდან რუსეთი მუდმივად ცდილობს ხან მეფის რუსეთის, ხან საბჭოთა კავშირის, ხან თანამედროვე რუსეთის ფედერაციის სახელით ქართული სახელმწიფოს მთელი რიგი თავისუფლებების შეზღუდვას ზოგადად და ცდილობს იმასაც რომ ამ ქვეყანას მოუსპოს განვითარების შანსი, ანუ რუსეთს აწყობს რა აწყობს ის რომ ქვეყანა იყოს განვითარებელი, იყოს მუდმივი კონფლიქტი დაპირისპირება საზოგადოებებს შორის, იყოს რაღაცა ესეთი გაუნათლებელი საზოგადოება ზოგადად, რომელსაც რაღაცა ტიპის ღირებულებები არ გააჩნია, იმიტომ რომ სამართავად უფრო მარტივია, სწორედ ამას ცდილობდნენ ესენი და ეს ადამიანები ამას უპირისპირდებოდნენ წავდნენ წიგნებს და ხო, თავიანთი ევროპული განათლებით და იმ პოლიტიკური საქმიანობით, რომელმაც სწორედ 1918 წელს ქვეყანას დამოუკიდებლობა მოიტანა და დღეს როცა ჩვენ ვსაუბრობთ რომ ძალა არის ევროპაში მაგალითად ჩვენი ორგანიზაციაც საერთაშორისო გამჭირვალობას საქართველოს ატარებს. და კითხვა არჩილ რომ ძალა ევროპაში ეს კამპანია ქვეყნის მასშტაბით ტარდება და იყო ზუგდიდში გასულ კვირაში და მან გამოფინეს სწორედ ეს ბიოგრაფიული მონაცემები, რაც ჩვენ დღეს ახალშენ გაგვაცანი. როგორ შენი დაკვირვება როგორი აქტიურობა როგორია განსაკუთრებით ახალგაზრდების მხრიდან ისე წირი გვაქვს ჩვენ ეს ინფორმაციები ამ საინტერესო ადამიანების ცხოვრების შესახებ და თუ არის დაინტერესება ვინმე მოიკულიოს უფრო მეტი გაიგოს და აუკავშირდნენ ამ შთამომავლებს შეიტყონ მეტი და ინტერესი როგორია ამ სფეროზე ადამიანები მუშაობენ სხვადასხვა ორგანიზაციებიც მუშაობენ ისტორიკოსებიც მკვლევარებიც და რაც შეეხება ჩვენს კამპანიას ძალა ევროპაში მას კარგი ხანი ავატარებთ ქვეყნის მასშტაბით ესე დავდივართ სხვადასხვა ქალაქებში სოფლებში ხვდებით მოსახლეობას ძალიან საინტერესოა რომ დავუშვათ აი სოფელ რუხში გქონდა ერთ-ერთი ბოლო შეხვედრა ესეთი მრავალრიცხოვანი შეხვედრა გამოვიდა, იყვნენ როგორც ახალგაზრდებიც, მოსწავლეებიც და საინტერესო არის ის, რომ ახალგაზრდები ძალიან კარგად და სწორად აცნობიერებენ, რომ ამ ქვეყნის ზალა რა თქმა უნდა ევროპაშია და მათი მიზანიც არის, რომ მათ მიიღონ ევროპული დასავლური განათლება, ანუ მანამ სანამ დავუშვათ არ არის ქვეყანაში რესურსი იმისა, რომ კარგი განათლება მიიღოთ საქართველოს, ცდილობენ რომ დავუშვათ იცოდნენ მეტი ინფორმაცია თუ რა ტიპის გზები ეძებონ დავუშვათ ევროპული განათლების მისაღებად და მათაც აქვთ კარგად გაცნობიერებული, რომ ამ ქვეყნის ზალა რა თქმა უნდა არის ევროპაში და რაც შეეხება ზალა ევროპაში არის იმიტომ რომ ჩვენ გავართ ესეთი მოცემულობის წინაშე საქართველოს ტერიტორიის 20% ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მიერ და ჩვენ ესეთი სამხედრო ძალით რა თქმა უნდა რუსეთს ვერ დაუპირისპირდებით ამის რესურს ქვეყანას არ გააჩნია თუმცა ჩვენი ქვეყანა თუკი გახდება დაუშვათ ევროკავშირის წევრი ნატოს წევრი ეს არის დამატებითი ფარი იმისთვის რომ ჩვენ თავიდან ავრიცლოთ მორიგი რუსული ოკუპაცია თუკი ჩვენ გვექნება ესეთი საზოგადოება რომელსაც კარგი ევროპული განათლება იქნება მიღებული ეს საზოგადოება სწორედ კარგ ძლიერ სახელმწიფოს აშენებს ჩვენ გვჭირდება დაუშვათ ევროპული სასამართლო სისტემა, რომელიც ადამიანების უფლებებზე არის ორიენტირებული, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ გვექნება ძლიერი სახელმწიფო. ჩვენ გვჭირდება ისეთი სახელმწიფო, სადაც იქნება დაცული უმცირესობების უფლებები, რელიგიური, ეთნიკური და სხვა სახის უმცირესობების უფლებები და მათაც სწორედ ისეთივე უფლებები უნდა ჰქონდეთ, როგორც უმრავლესობას. ჩვენ გვჭირდება ისეთი სახელმწიფო, სადაც ადგილობრივი თვითმმართველობები იქნებიან დამოუკიდებლები და მათ იქნებათ საკმარისი ფინანსური რესურსები და უფლებამოსილებები იმისთვის, რომ დაადვილად მოაგვარონ მათ გარშემო არსებული პრობლემები. დღეს ევროპა არის კარგი მაგალითი იმისა თუ როგორი უნდა იყოს ძლიერი თავისუფალი წარმატებული სახელმწიფო და სწორედ ამიტომაც არის ზალა ევროპაში თუკი ჩვენ გავხდებით ამ ოჯახის სრულფასოვანი წევრი ეს ნიშნავს იმისა რომ თავს დავიზღვევთ დავუშვათ მორიგი რუსული აგრესიისაგან რომელიც ესე არ ნელდება და პერიოდულად განახლდება ხოლმე გრძელდება და მუდმივად ვართ ჩვენ იმ საფრთხეს ქვეშ რომ ერთხელაც შეიძლება რუსი ჯარისკაცი რუსული სახელმწიფოს წარმომადგენელი რაღაცა სამხედროების შემოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში და ძალიან მარტივად მოახდინონ რაღაცა ახალი ტერიტორიის ოკუპაცია ჩვენ პარალელურად ხედავთ იმას რომ ეს მცოცავი ოკუპაცია გრძელდება რაღაცა პერიოდში აქტიურდება ნელდება თუმცა ეს პროცესი არ გრძელდება დაწყებული 1801 წლიდან რუსული ოკუპაციის მუდმივი მსხვერპლები ვართ ჩვენ და ესეთი ისტორიული არჩევანია ქართულ საზოგადოებას გაკეთებული მათ შორის რა ვიცი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენს ქართულ საზოგადო მოღვაწეს ილია ჭავჭავაძიდან დაწყებული დღემდე რომ ჩვენი ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი გზა არის ურთიერთობა ევროპასთან და ამ ოჯახის სრულფასოვან წევრად გადაქცევა. იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს იმას რომ დავუშვათ ჩვენს საქმეს ჩვენს ნაცვლად ვიღაც ევროპელები გააკეთებენ ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენ მათთან ურთიერთობით მათი გამოცდილების გაზიარებით მათი ცოდნის მიღებით გვექნება რესურსი იმისა რომ სწორედ ევროპული თავისუფალი ძლიერი სახელმწიფო ავაშენოთ და როდესაც მსჯელობთ ჩვენ დავუშვათ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დაბრუნებაზე ჩვენ არა მარტო ტერიტორიები უნდა დავიბრუნოთ არამედ უნდა დავიბრუნოთ ის ხალხიც ვინც ამ ტერიტორიაზე ცხოვრობს და თუ ჩვენ ვუჩვენებთ რომ მათ აქვთ არჩევანი საქართველოსა და რუსეთს შორის ხო ანუ სხვა არჩევანი სამწუხარო და სხვა არჩევანი უბრალოდ არ აქვს და თუ კი ნახავენ რომ ჩვენი
ქართული არჩევანი მათთვის ბევრად უფრო უკეთესი იქნება, ბევრად უფრო წარმატების მომტანი იქნება მათთვის, რა თქმა უნდა, მათ იქნებათ სურვილი, რომ ისევ დაუბრუნდნენ ქართულ საზოგადოებას და მე ვფიქრობ, რომ ეს განწყობები როგორც აფხაზურ, ასევე სამხრეთ-ოსეთის საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, არსებობს. ძალიან დიდი მადლობა არჩი ამ საუბრისთვის, საინტერესო იყო შენთან საუბარი და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა ეს თემა და ამოუწურავია, ესე ვთქვათ, ჩვენ გადაცემაში გავაგრძელებთ ამ საკითხებზე საუბარს. მინდა საზოგადოებასაც მივაწოდო ინფორმაცია, რომ ლაივ პრესი დისკუსიებს აგრძელებს სხვადასხვა ქალაქებში, სამეგრელოსი და დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ უკვე ამ თემაზე უფრო მეტი იქაც შეიტყვან. ძალიან დიდი მადლობა შენ. მადლობა მოწვევისთვის.